მოგესალმებით ყველას. დღეს ესე იგი ჩვენ ვისაუბრებთ თეატრალურ ნათლობაზე. რა ხდება, რა სანათლავენ, რა უნდა გააკეთონ, ამით რა პასუხისგებლობა ემატება იმ სტუდენტებს. ხადაიცი რა ნაიკო, დღეს ის დილიდან რომ გავიღიძე რაღაცა ისეთ განწყობაზე ვარ, რომ მინდა რომ ისევ დავუბრუნდე მიკროფონს, ავიღო ხელში და ოპერატორთან ერთად გავუყო გზას. მაგოცნებას როგორ არაგისროლა. აჰა, როგორი ოპერატორი. არა, ერთი რამ აკლია. რა? სტუდენტები იმედი, ჩვენი იმედით მაუწყებთ. საყვარელი ლოგო. ამას გარდა სტუდენტები აკლია მე მგონი. წავიდე ყვარელში, როგორც იცით, ხოლ გაიმართება იქ კოტე მარჯანიშვილის სახლ-მუზეუმში, სწორედ იმ მარანში, სადაც მან პირველი სპექტაკლი დადგა. თეატრალური უნივერსიტეტის პირველ კურსელების ნათლობა. ცნობილი მსახიობები ყველა პირველ კურსელს შუბლზე გრიმით, ეს გრიმს წაუსვამენ და ფიცს დაადებინებენ. შუბლზე არა, შეიძლება სახეზე მთლიან ცხვირზე. ჩემნაირად ჩაცმული თუ მივა შეიძლება ტანის მოუხატონ, არავინ იცის, მაგრამ ბარემო, ხო, ბარემ. ისე სხვათა შორის მეც დავამთავრე თეატრალური ინსტიტუტი, მაგრამ არანაირი ნათლობა არ მქონია და გუშინ ჩემ პედაგოგს ვესაუბრე და რა გინდა ყოველდღე ხო ნასწავდითო ისეო. მე არ ვიცი ეს რა არის. ანუ შეთვის ყოველი დღე სასწავლო დღე იყო ნათლობა. რა თქმა უნდა, მართლა იყო და მე ბედნიერი ვარ. მაგრამ ეს ისე ტრადიცია არის, ძალიან ლამაზი, ხო? მე მაგალითად ჟურნალისტიკის ფაკულტეტი ისე დავამთავრე, არანაირი საპირველ სექტემბრის ტრადიცია არ მქონია. უბრალოდ მახსოვს პირველად მოგვესალმნენ ლექტორები და გაგეცნენ სახელგვარები დაიმახსოვრეს. სახელები არიდარდო. ხო, ასე შეიძლება. არა, ჩვენთან როგორ პანთეონში წაგვიყვანეს. არა, მაინც გაიადგილზე წაუყვანი ხარ. ეს მახსოვს ნამდვილად. ჩემ დროს არ იყო იქ წაყვანი, იმ არ იყო, იმ ის მდგომარეობა სარემონტო იყო სახლ-მუზეუმი, ამიტომ ჩვენთან ინსტიტუტის სააქტო დარბაზში, სადაც სპექტაკლები ტარდებოდა, არა, იქ სადაც თქვენ მართავდით მე სპექტაკლებს სასწავლო თეატრში. ხო, არამედ სცენა ხო გახსოვს თეატრალური სცენა. იქ შევკრიბეს იმ დარბაზში, ვერი კვანჭაფარიძე იყო მოსული და დოდო ალექსიძე ისედაც პროფესორი იყო ინსტიტუტის და ცხადია რომ იქ იყო. თეატროდნებს მოგცეს, სულ 6 ვიყავით თეატროდნე, ამიტომ ადვილი იყო ეგ ამბავი. გადმოგცეს დიმიტრი ჯანდელიძის ხელმოწერით მისი ახალი გამოცემა მსახიობის. რომ გადაფურცლე, იცი და პირველ გვერდზე ეწერა ზვირფას, ბატონ დიმიტრის უყვარდა სიტყვა ზვირფასის ხმარება. ზვირფას ახალგაზრდა კოლეგას ნინო ხორცილებას. ნუ იმიტომ კარიცოდნენ რომ იყავი. ის მე ხოლმე დოდოთი მომართავდა, მათ შორის ბატონ დიმიტრი, მაგრამ ესე ეწერა პასუხში. და შემდეგ გაიმართა ეს ნათლობა, გრიმები იყო მაგიდაზე. რაღაცა შავ ხუთებში ხო საშინელი სული ბარელიეფი ეწერა გრიმ და სახის ისინი იყო სამსახიობო ნიღბები იყო და კაპიტანი ვერკო ადგა და თხოვთ ახალგაზრდებო და ესე გაიყო ესე ეთქობა წინასწარ ქონდათ ნათქვამი გოგოებს გაუკეთა გრიმისნაირი რაღაცა სახეზე წაუსვა ლამაზად რაღაცა ნიშნები და ახლა ბიჭებს დიმიტრი ალექსიძემ მაგრამ ბატონ დიმიტრი იქცეოდა როგორც ხდელი თან რაღაცა ჩუმჩუმად ღირინებდა და თან ასე ჯვრებს უკეთებდა ეთერი დაინახა ეთერი ჯვარს უკეთებდა ნახე ვიდმოვიდა ჯვარს უკეთებდა და ეთერი გუგუშვილმა რომელსაც არ მოწონდა ეს ჯვრების ამბავი მიტრია და ტიშტო ნახ კრესტავიშ ჯვრებს ატოუსვა გაუკვირდათ ხო მაგრამ ბატონ დიმიტრის არ აინტერესებს მე მონაცულ ხარ ჩემო მე რო არ მოვინაცლე რა დამაკლდა არაფერი მაგრამ ან კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა როდესაც მე იმ წიგნს ვუყურებ სადაც ბატონ დიმიტრი პირველ დღეს პირველ სექტემბერს მე მეუბნება რომ ჩემი ახალგაზრდა კოლეგა ხარო ეს უზარმაზარ პასუხისგებლობას მანიჭებს პირადად მე შენ ჯგუფელებს გამაადგათ რომ ეს პირველი გამოადგა რა თქმა უნდა ჩემი ჯგუფელების დიდ ნაწილი ლექციებს კითხულობს და ყველაფერი არაჩვეულებრივი ამბავი იყო. დიმიტრი ჯანიძე, რომელიც ქართული თეატროდნეობის ფუძემდებელი იყო, უკვე მაღიარებდა როგორც თავის კოლეგას. აი, მე მოგიყვებით ჩემ პირველი დღე ინსტიტუტში გაინტერესირ, ვინ მოვიდა ეს, ვინ მოვიდა? არაჩვეულებრივი ვინ არის? სტუმრებს, კი არა და. გამარჯობა. შენ ვინ ახარ, რა ქვია? რა ქვია? გეგა ქვია. გეგა? რამდენი წლის არის გეგა? სამის ხარ გეგა? შენ რასაკეთებ მოხვედი უკვე და რაღაცების კეთება დაიწყე. ესე იგი, მე რო გავიგე თქვენ რო თეატრალურ
ნათლობაზე როგორ არ გარშემოყიდოდი ამ თემაზე, ხო? რას არ შემოვიდოდი და მოვიყვანეთ ჩემი ნათლული, რომელმაც შეიძლება და იქნებ დააპიროს არტისტობა და ამიტომ მინდა იცოდეს თავიდანვე სააშო და გაყოს ხარი. ისეთი სტუმრები, ნუ თუ მას უნდა იზავს და ჩემ სურვილზე რო იყოს შემოსალომე. ამიტომ ისეთი სტუმრები გვყავს ჩვენ დღეს, რომ იმათგან ყველაზე კარგად გაიგებს და ამიტომ მოვიდა ჩვენი გეგა ჩვენთან ერთად და აი ხა დღევანდელი გადაცემის მიხედვით შეიძლება მიხვდეს გეგა. ხო, რა უნდა და როგორ უნდა. არა, შეიძლება ჩვენ უფრო მივხვდეთ რა გვინდა ცხოვრებაში გეგას რო უყურებთ საათნახევარი. არავინ შეიძლება პირიქით მოხდეს ეს ყველაფერი. მე ინსტიტუტი ხო, კაი, დაუბრუნდეთ ჩვენ თემას, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ნათლობაზე, რომელიც ხვალ ჩატარდება და მე მგონი უკვე მარტო მსახიობებს ნათლობენ. თეატრმცოდნეები, კიდევ ძალიან ბევრი ფაკულტეტი არის. მხოლოდ მსახიობებს. ხო. მე მაგალითად ნიკოლას აი ეს ტრადიცია რომ მიყავთ დურუჩი მაშინ რა ქვია ყვარელში ეს უკვე შემდგომი და მე როგორც ვიცი ადრე თეატრონებიო თქვი შენც ხო დოდოშკა მონათლულა ეხლა მარტო მიყავთ მსახიობები ხოლო მსახიობები პირველ კურსელები და უსვავენ ცნობილი ესეთი დიდი თეატრალური მოღვაწეები და ულოცავენ გზას. ეს გრიმის წასვლა არის გარდასახვის სიმბოლო, პროფესიისადმი დაუფლება და ძალიან საინტერესო რიტუალია. 80-იანი წლების დასაწყისი 70-იანის ბოლოს იყო პირველი ნათლობა ნანიკო აი ამ ყვარელში ბატონი ვასო კიკნაძე იყო ინიციატივა რომ მარჯანიშვილის სახლ-მუზეუმში ყოფილიყო სპეციალურად ფიცი შედგინდა რომელიც ჩვენ აქ მოვიტანეთ მე და გეგამ დაბლა დააგდო მაგრამ ავიღებთ ცოტა ხანს. დააჯექი სამჯერ ეს თეატრალურიდან ვიცი. დააჯექი თუმანიშვილის სიტყვასა ეს ისა რა ქვია. დაჯდომა ესე იგი როლი თუ დაგივარდებოდა დაბლა და მე გამახსენდა ქალბატონი მე ჩახავაყვებოდა რომ ერთხელო წვიმაშიო მოვდივარო როლი აი ესეთ გადაჭრილ რეულზე წერდნენ როლს და დამივარდაო და იმდენად მქონდაო გამჯდარიო რომ აუცილებლად უნდა დაჯდომოდი სამჯერო რომ რა ვქნაო და ჯანდაბასო და დავწექი აი პალახშიო ესე სამჯერო და ეს სამჯერ ავიღესო რომ თუ როლი დაგივარდებოდა და არ დაჯდებოდა ესე იგი სცენაზე ჩაგივარდებოდა ესე იგი მე ყველაფერი პირიქით ქონდა ცხოვრებაში არც მონათლული არ და მე ვთვლი რომ არაფერი დამაკდა იმიტომ რომ აი ან შენ ტრადიციებში არ მოყოლილ ხარ ასე არა ამის მიზეზი არ არის ნანიკო აქ არის უბრალოდ ტრადიციაზე რომელიც იყო ძალიან თეატრალური ეს ტრადიცია ერთი იმიტომ რომ ბატონ კოტე მარჯანიშვილს უყვარდა ამგვარი რიტუალების ჩატარება როგორც წესი შეიძლება ზუსტად ესე არ ეკეთო გრიმის წასვლით არ იყო შეიძლება ესეც იყოს მაგრამ რაღაცა გარკვეულ ფიცს და რაღაც გარკვეულ შეფიცულობას ნიშნავდა ეს რომ მიდიხარ თეატრში და იქ უკვე იქ შენ სამსახურში კი აღარ მიდიხარ რა თქმა უნდა პირველ დღეს რომ მივედი ინსტიტუტში მე არ ვიცოდი ორი რეჟისორი იყვან და იმ წელს ჯგუფს რატომღაც არ ვიცოდი ნუ ვერ გავიგე ვისთან მოხდი და როგორც ისეთი დაუჯერებელია, იმიტომ რომ ინსტიტუტში ჩაბარება არ იყო ისეთი რთული, როგორც ბატონ გიზოსთან მოყვება. ხო და ამას ბატონი გიზო მე მგონი თავად გვეტყვის. მოკლედ მივედი ქვემოთ ვიკითხე რომ ხო არის ჯგუფში მოხდიო და მითხეს რომ ვაიმე ბატონ გიზოსთან მოხდიო და სად არის აუდიტორია იქ მიმითითეს შევდივარ და ლექცია უკვე დაწყებულია და მახსოვს ამომხედა ბატონმა გიზომ და მითხრა აკადემია მქონდა დამთავრებული უკვე და მე მოხდი თეატრალურში და ხაზარაძე შემომხედა თეატრალურის პრივიჩკები გადააგდე და დაივიწყე აკადემიის უბრალოდ აი ეს იყო ჩემი ნათლობა მართლაც დავივიწყე და მე მგონი კაი სტუდენტი ვიყავი არა გადასარავი მოკლედ როგორც მივხვდით ჩვენი სტუმარი იქნება მე ვამაყობ რომ ამ ადამიანთან ერთად თელი 4 წელი გავატარე მის ოთახში ძალიან ბევრი და სუციტირებას ვაკეთებ თქვენი რაღაცა კონკრეტული წინადადების რომლებმაც მე გზაზე დამაყენა და ძალიან ბევრი რაღაცა შემაცვლა დამოკიდებულება შემეცვალა ბავს გებიცებით სულ ხშირად ვახსენებ ხოლმე გიზო მითხრა ამაზე მოკლედ მოგვიანებით არმია რომელიც ყველა თეატრში არის მოკლედ დაველოდოთ ბატონ გიზოს ჩვენთან მოპატიჟებას არა რომ ვიცი რომ ჩვენი სტუმარი იქნება გული ხო ნანიკო ვერელევა ჯერ ხაში მაინტერესებს აი ეს რომ დაგვივარდა ნიკოლოს უბრალოდ შე რომ დაგივარდა უდიერად რომ მოეპყარი მაგ ხო გრაგნილს ესე იგი მე არ დამივარდა ბავშვ დაუარდა მაგრამ ეს არის გრაგნილი რაზეც წერია ის ფიცი რომელსაც კითხულობენ ყოველ წელს მეოთხე წელია რაც აღდგა რედიქსის ინიციატივით უნდა ვთქვათ ესეც და ბატონმა გურამ საღარაძემ ჯემალ ღაღანიძემ ვასო კიკნაძემ წაიკითხა ეს ფიცი და წელს უკვე მეოთხეჯერ და აი თუ შეიძლება წაგიკითხავთ თუ რა ფიცია ეს ბატონი ვასო კიკნაძის დაწერილია ეს ფიცი მე საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი დებ
ფიცავ და ასი ბავშვი ფიცავ. იცი რა, გულზე ხელსაც დავიდებ თუ გინდა. მაგრამ მე არ დამცალდა არტისტობა უნიჭოხა რომ მითხრეს, მაგრამ ისე ეთერში თამაშობ ყველა სერია რა, სადაც არ გადართავ, ყველგან შეხარდა. ნუ ეს ისე ქართობის მიზნით. ვისწავლო კეთილსინდისიერა და ბეჯითაც და იმეორებს 100 ბავშვი ვისწავლო კეთილსინდისიერა და ბეჯითაც. მოდი ფიცა, გაუფრთხილდე ხელ. მოდი დავდოთ ფიცი? მიდი დაიწყე. კარგი, დოდოთ. ხო, არა, ადე. ეს თვითონ ადრეა, როდესაც აბაჰე. ფიცა, ვისწავლო კეთილსინდისიერა და ბეჯითად. ფიცა, ვისწავლო კეთილსინდისიერა და ბეჯითად. ესე თუ თქვით ვერ ისწავლით ბეჯითად. ობახიანად. არაფერი არ მითქოს, მაგრამ ვისწავლეთ ხო მე. ფიცა, გაუფრთხილდე ხელოვანის პროფესიულ ღირსებას. ფიცა, გაუფრთხილდე ხელოვანის პროფესიულ ღირსებას. ფიცა, პირნათლად ვემსახურო ქართულ ხელოვნებას. ფიცა, პირნათლად ვემსახურო ქართულ ხელოვნებას. თუ მეხსიერებაში გიჭირს რა უნდა. ფიცა, ფიცა, ფიცა. ფიცა. თქვენ უკვე ფიცი დადებული ესე იგი მოგნათლა ნიკოლოზმა ხო ფაქტობრივად? გრიმის დადების პროცესი ჩვენ სტუმრების შემოგვიერთდებიან, მაგრამ აი ეს არის გრიმი, აი ეს რომელიც გრიმი მე თქვენ მოგიტანეთ, აი არ ვიცი ხა წაიკითხავს თუ არა კამერა, აწერია რუსულად გრიმ, ხო და ახატია ჩვენი გაღიმებული და ატირებული ემბლემა თეატრალური და აი ეს გრიმ ისეთი სუნი ამოვარდა ეხლა რომ მაკო საფაროვას და ვასვაბაშიძის დროში მოხდა თუმცა როგორ ისავდა და ეს არის მოხუცი ჯამბაზების გრიმი აი გადააწოდე რომელიც მე მივიტანე და ყველა მსახიობმა ერთხელ დაიტოვე რამდენი წლის არის ეს გრიმი რამდენი წლის არის ხოშერს უნდა გითხრა რომ მე ვიცი ძალიან ბევრი ჩვენი ინსტიტუტის სტუდენტი, რომელსაც აქვს შენახული ეს პირველი გრიმის კოლოფიც. აი, იცი რა? ძალიან ესეთი სიმბოლურია რაღაცნაირად. ბატონ კახკავსაძე, გურამ საღარაძე, ქალბატონ მედეჩახა, სულ ყველა მოხუჩამბაზებში ვინც იყო, აი ისო და ემჩნევა კიდევაც როგორ არის აი ეს წითელი და თეთრი ბატონ კახი თეთრ გრიმს ისვავდა და აი სუ თეთრი აღარ. მარტო ფათაშორის მარტო ერთ ადგილზე იყიდებოდა. ლენინის მოედანს მაშინდელი ლენის ქვეშ გადასასწრებს. ფერების მიხედვით შეგვიძლია აი წითელი მაგალითად ვაგან არ ყველაზე ხშირად. იცი ესე არ მახსოვს ახლა ვისი რა იყო. შენ იმდენი რამე გახსოვს ნიკოლოზ. ხო რაღაცა დამავიწყდეს. 23 წლის ხარ, მაგრამ ხარ 90 კაცის წლის ცხოვრებით ნაცხოვრები და 25 შევასრულე. მე და 21 წელში გადავდი. მე მაპატია. სალომე, გინდა ცოტა? აი მოვიფიქრებ გადაცემის ბოლომდე თუ კარგი. შეიძლება. მე მაინც მაინტერესებს ფიცის ისტორია, ანუ შენ ახსენე რომ ვასო კეკნაძემ დაწერაო. კი. რომელ წელს დაწერე, გახსოვს? იცი რა, ეს მე მგონი აღდგენილი, აი 4 წლის წინათ, როდესაც აღდგა თქო, რო ვთქვი, აი მაშინ დაიწერა ეს მე თუ არ ვწდები, ზუსტად არ ახალია, ასე რომ თქვა. შენ დოდოშკა გეცოდინება. ხო და დოდოშკა შენ როგორ გახსოვს, იმიტომ რომ შენ იცი რა, ჩვენ ფიცა, აი ასეთ ფიცს არ ვდებდით, იცი? უბრალოდ გამოდიოდნენ, გზას გვილოცავდნენ. იგივე ქალბატონმა ვერკო ანჯაფარიძემ და ბატონმა დოდო ალექსიძემ ცხადია რექტორმა ბატონი ვასოც გამოდა გზა დაგვილოცეს და შემდეგ ეს რაღაცა ესეთი გზა დაგვილოცეს. აი აღდგენილი უკვე ყვარელში პირველად იმიტომ რომ მე არ დამიდია ფიცი და მაინც ბედნიერი ვარ. რაში არის დამნაშავე? არა ეს უბრალო მიზეზი იყო ომი და ცუდი პერიოდი იყო და ომიდან დაიწყო და მერე მშვიდობის არეულობა იყო ფული შეიცვალა ბევრჯერ რაც მოსწავლდი ხან მილიონი კუპონით მიდიოდი ინსტიტუტში და ხან პირველი ყველაზე საინტერესო რა არის რომ აი ყვარელში პირველ მონათლა ფიცის დადების ცერემონიალზე ყოფილა ქალბატონი სესილია და ქალბატონი ვერიკო და ხა ეს ძალიან დიდი ხო რანგის მსახიობი რომ გზავდა ნუ იმიტომ აი პირველად როცა აღდგა იქ ჩაყვანა ბავშვები ყვარელში ჩაყვანა აი სწორედ მაშინ ვერიკო ანჯაფარიძე და სესილე თაღაშვილი იყვნენ და ცხადია რომ ძალიან შთამბეჭდავი იყო და რაღაც განსაკუთრებულ ალბათ განსაკუთრებულ პასუხისგებლობასაც განიჭებდა და ის დღეს მუდმივად გემახსოვრებენ ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი, ახლა ჩვენ კადრებს ხედავთ სწორედ ფიცის დადების. ფიცის დადების და მონათლის. შარშადი კადრებია. აი ხვალ გაიმართება სწორედ ესეთი ნათლობა ყვარელში ყველა თეატრალური სტუდენტი სამსახიობო ფაკულტეტის პროფესორად დადებენ ფიცს და მოინათლებიან აი ზუსტად ესე როგორც ახლა ჩვენ ხედავთ. შეიძლება არც მოინათლებიან როგორც მოიწამლებიან თეატრი. კარგი სანამ თქვენ ესე იგი ბევრი ნათლი აყავთ ხო? ხო, მაგრამ ფიც ერთი კითხულობს როგორც წესი. ხვალ წაიკითხავს ფიცს. ხო, წაიკითხავს ბატონი გიზო ჟორდანი. ხო და სწორედ რო დადგარა ჩვენი სტუმარი, ჩემი პედაგოგი, არ ვიცი, ჩემი საყვარელი ადამიანი შემოვიწვიოთ სტუდიაში, მოდი ვნახოთ პატარა ფაილი მასზე, მე მას დავხვდები კარებთან და მე თვითონ შემოვიყვან. გიზო ჟორდანია
რეჟისორი, სახალხო არტისტი, შოთა რუსთაველისა და საქართველოს სახელმწიფო პრემიის ლაურეატი. 1958 წელს დაამთავრა თეატრალური ინსტიტუტის სარეჟისორო ფაკულტეტი. დადგმული აქვს 100-ზე მეტი სპექტაკლი, 70-ზე მეტი შოუ და სახალხო დღესასწაული საქართველოში და საზღვარგარეთ. ამ ფაილს ერთი მთავარი ამბავი აკლდა. ის იყო ჩემი პედაგოგი. იზო ჯორდანია, შემოგძანდით თუ შეიძლება. გამარჯობა. როგორ ძანდები? მოგძანდით. ძალიან გვიხარია რომ მოგძანდით ჩვენთან. ესე იგი, რაც გადაცემა დაიწყო ნანიკო ბატონი გიზოს სტუდენტი ვარ, ბატონი გიზოს სტუდენტი ისტორიებს ყვება. როგორი სტუდენტი? ეს გადაცემა კი არა, საერთოდაც ეს გადაცემა დაიწყო, დღის შო დაიწყო მას მე. ვიძახი მე სამითხრა ბატონი. მე მაინტერესებს როგორი სტუდენტი იყო. მოდი რატო არ მომნათდა ჯერ ყველაზე მეტად ჩვენ დროს რატო არ იყო ეს ტრადიცია? კაი, ნათლობა. მე დოდოშკა მეჭყმება, ნუ აპუსტაკეფო ყველაფერს. რაღაც პათეტიურად მეჩვენებოდა, სულ ყველა ერთად რომ ფიცავთ ოიდიპოს მეფის ანტიკური და თეატრი ძალიან პათეტიურია ისედაც რა, არ არის პათეტიური. ზოგი პათეტიურია, ზოგი არა, ზოგი ოჯახში უნდა გაღელვებს ყველანაირია, რა თქმა უნდა. აუცილებლად. ალბათ თუ არ გაღელვებს, გინდა ყოფილა გინდა. ის ბავშვები, ვინც ამბობდა ფიცავ, იმათ აღელვებდათ ალბათ. მე და ნანიკოს მოგვიჩვენა რომ ეს ცოტა პათეტიურია. აღარ გავაკეთოთ. არა, რატო შეიძლება ეს. გადავიდეთ ნანიკოს სტუდენტობაზე, მაინც მაინტერესებს. როგორი სტუდენტი იყო? ნანიკო ზის ერთხელ, აი ახლა მომაგონდა, ჩვენ სალომეს უშვებდით და ზის ერთხელ ინსტიტუტის წინ ქვები ეხლაც არის ხო და მას გვერდზით უზის მეორე სტუდენტი ჯიჯიეიშვილი. ჯიჯი იყო. ბატონოგიზო. ხახტება გონია შენ ბატონოგიზო. თან ესეთი ნიჭიერი ბავშვი იყო ეს ჯიჯიეიშვილი და ისეთი და ცოტა ისინი ჩაცმულობით ერთმანეთს გვამდნენ. ჯერ ეს ჩაიწმევდა ძალიან ექსტრავაგანტურად. მე ის აყვება. ძალიან ზედმეტად ექსტრავაგანტურად ეცვა ხოლმე რომ მოვედი პირკატა მეცაკაცებს ბავშვს სულ გაუხდია და მეორეც ჯიჯიეიშვილიც ისეთივე მეწვინე ხო გვაქვს ისა კოსტუმების გასინჯვა ხო და ჩაიცვეს სალომეს ნუ ესე იგი ეს უნდა შიგნით ესეთი გამჭირვალე ქსოვილებისგან იყო ეს შეკერული და ჩანდა სილუეტი. ნუ სილუეტი ხო. ესეთი უნდა ყოფილიყო ეს კოსტუმი და გამოვიდა ჯიჯიეიშვილი. ხო და მეუნება, მე არ ამ კოსტუმს არ ჩავიცვამ ბატონოგიზო. რატო? ლანდავს. ხახტება გონია შენ ბატონოგიზო, ამას როგორ ჩავიცვი მე ლანდავს. ლანდავს. ხო და კი მაგრამ ისე რომ გეცვა მეთქი შენ და ხაზარაძეს როგორ გეცვათ ქუჩაში რუსთაველის გამზირზე. ის მოდა ბატონო. ასე მე დასაკა ჯიჯიეიშვილმა ძალიან ენამოსრებულად. ძალიან მაგარია. ბატონოგიზო. ძალიან საინტერესო თქვენ დროს თუ იყო ნათლობის ცერემონიალი, ან როგორ გიღებდნენ ინსტიტუტში. თქვენ თავად. თქვენ თაობას, აი როცა ეს პიონერული ფიცი ეს პათეტიკა. ტრადიცია პირველი. ისიც რა მე მაგალითად ძალიან გამიჭირდა ინსტიტუტში მოხვედრა. ესე იგი ეს ცოტა შეიძლება პოპულარულია ბერმა მაყურებელმა კიდევაც იცის ახლა დოდოს ეცოდინება ეს ამბავი ალბათ მაგრამ რა კი ეს მკითხეთ უნდა მოგიგოთ ამაზე ესე იგი გამიჭირდა რა მხრივ იმხრივ რომ გამოცხადდა კაცო სია წერია და უნდა მიიღონ 5 ბავშვი ხო და იმ 5 ბავშვი მე არა ვარ არა და მე რა მაქებდნენ რაღაცა კაი ბავშვია რა ბიჭია ვიღაც ძები გაცდან ვინც ხარს მიჭირდა რაღაცა ხო და ნუ მე არა ვარ კაცო არა ვარ ვიფიქრე რაშია საქმე დავადგინე რომ სმენაში და რიტმში ჩემო დოდო დაგიწერე დაბალი სამიანები მიწერია და მეტყველებაშიც 4-იანი მიწერია და დანარჩენებს კაცო იქ ვინც იყო იმ ხუთეულში იმათ აქვთ მაღალი ნიშნები ესე იგი უკვე 6 ქულით გავარდნენ მე სადღაც იქ ჯანდაბაში ვარ უკან ხო და გევარ კაცო ახა და ამ დროს მე ვარ მეოთხე კურსის თუ მესამე კურსის სტუდენტი ტექნიკუმის ჩელისტი ვარ
უკრავ ბეთჰოვენს ჭელის როგორ შეიძლება აი წარმოუდგენელია უნდა უთხრათ არა არაფერ შეიძლება რომ ვინც უკრავს სიმებიან საგროვზე იმას მე არ ხო და თან უკრავ კაცო როკოკოს დავიწყე უკვე ვარჩევ ჩაიკოვსკის როკოკოს თემებზე თაკთაკიშვილს უკრავ ის კარგად გამომძიებდა ძანელი დასაკრავი იყო შალვა თაკთაკიშვილის ნანა ამას უნდრადი და ნელი დასაკრავი ხმა მქონდა რაღაცა კარგად და ესე იგი ღირებული ვარ და ვდგავარ ინსტიტუტში ახსე გამოსტერებული ვდგავარ და გამოიარა ინსტიტუტის რექტორმა ეს იყო მიხეილ კესელა რომელ წელს იყო გერმანისტი რომელი წელი იყო ეს იყო 52 წელი 52 ეს იყო 50 თუ რომელი იყო 48-ში თუ დაამთავრე 53 რეკლამის დრო არის ერთი გავიგეთ რომ 52 წელი იყო და ძალიან რთულად მიდიოდა თქვენი ინსტიტუტში მიღების პროცესი თუ როგორ გაგზავნა ფაქტიკის სახეზეა მაგრამ ამას რეკლამის შემდეგ გავიგებთ დროებით